რა ცვლილებები შემოვა უახლოეს პერიოდში, მოდით ეს თემა განვიხილოთ. მესიჯი ყველასთვის იქნება, მაგრამ არა ყველაფერი გაითვალისწინეთ. ერთი შეხედვითაც პირდაპირ ვიტყვი, მოემზადეთ პირად ცხოვრებაში ცვლილებებისთვის. აქ ისეთი მაგარი ამბები გვაქვს, საოცარი სისწრაფით განვითარდება მოვლენები, რასაც არ ელოდებით, სადაც არ ელოდებით, როგორადაც ვერც კი წარმოგიდგენიათ. იქ გადააწყდებით ამ ცვლილებებს. აღარ გიქნებათ ფიქრის დრო. ყველაფერი მოქმედებას დაექვემდებარება. იმპულსურობა, სპონტანურობა, ისე სწრაფად მავალია, სადაც ყველაზე ნაკლებად ელოდებით, ზუსტად იქ დაგეწევათ. კარგით, მოდი მივყვეთ თანმიმდევრობით, რაზე ვსაუბრობ. სასიყვარულო ურთიერთობაში ხართ გაჭედილი? დაპაუზებული, უკმაყოფილო? გაურკვევლობაში? 1000 სიტყვა შეგვიძლია გამოვიყენოთ. პერიოდი, რომელზეც ახლა ვაკეთებ აქცენტს, მთლიანად შეცვლის თქვენი პირადი სივრცის რეალობას. ორი გზა მიმდის. და მოდი პირველით რო განვმარტოთ ყოფილებთან დაკავშირებით. ელოდებით დუმს, არ გწერთ, არ კითხულობთ, უკვე ფიქრობთ, რომ დაავიწყდით, აღარ აინტერესებთ. ზუსტად ეს არის სპონტანურობაც მოქმედებაში. შეიძლება ისეთი ფორმით მიიღოთ მესიჯი, რომელსაც დიდი ხანია ელოდებით იმ ადამიანისგან, ვისგანაც უკვე რეალურად აღარც არაფერს ელით სასიკეთოს. აი ზუსტად აქედან შეიძლება მიიღოთ იქ, სადაც ყველაზე ნაკლებად ელოდებით. წარსულიდან დაბრუნების შესაძლებლობა, სადაც თქვენ თავად იღებთ უკვე გადაწყვეტილებებს, საბოლოოდ. ან კიდევ გასცემთ ერთ შანსს, ან არა. აი ეს კი საბოლოო იქნება ამჯერად. გადავიდეთ მეორეზე და განვიხილოთ. დავამატებ, რომ უკეთესად ამოვიღოთ შინაარსი. საერთოდ რომ არ ელოდებით, ელვის სისწრაფით შეიძლება შეხვდეთ ადამიანს, რომელიც საერთოდ არ ჯდება თქვენს გემოვნებაში. არ არის თქვენი ტიპაჟი, მაგრამ ისეთი ძლიერი მიზიდულობა გაჩნდება, თავადაც გაგიკვირდებათ საკუთარი თავის. ეს კავშირი მოულოდნელობით არის დატვირთული დიდი და ცეცხლოვანი ურთიერთობის პერსპექტივით. გრძნობები უკონტროლო გახდება. ფიქრები ნისლში ჩაგეძირებათ ნეტარებით გაჯერებული. ასეთი მოულოდნელი ურთიერთობა რადიკალურად ცვლის თქვენს ცხოვრებას, რაც ასე ძალიან გჭირდებათ ბოლო პერიოდის განმავლობაში, განსაკუთრებით ბოლო თვეებია, ხო, რუტინაში, სევდაში და უამრავი ღამის ფიქრში გაატარეთ. ან კითხვაში, რატომ არ ვარ ბედნიერი. ხო და აი ახლა გეძლევათ შანსები. ბევრ თქვენთაგანი სამუდამოდ დაასრულებს ურთიერთობებს, რაც ასევე გახსნის ამ მეორე შანსის შესაძლებლობას მოულოდნელობის ეფექტით. აღარ არის კუს ნაბიჯებით სიარულის დრო. სამყარო ამოქმედდა და ზუსტად მოქმედებები ასწრაფებს ჩვენი ცხოვრების მოსაწყენ რიტმს. რაც, რა თქმა უნდა, მეტ ემოციას, რეაქციას, შეგრძნებებს გამოიწვევს. ის რა დაგვრჩენია მივენდოთ ბედის წერას და შევეგებოთ ამ სიახლეებს. აჰა, აგერ, მორბის ბატონო სიახლეები, აგერ. ჰარმონია და სამყარო. წარმატებებს გისურვებთ. პირადი კითხვები მომწერეთ WhatsApp-ზე ან Viber-ზე 557 16 73 53 იმისთვის, რომ არ მოხვდეთ სხვის ყალბ ეკაუნთებზე, რომელსაც ჩემი სახელით იყენებენ და ნომერს ვერავინ ვერ გაგვიყალბებს. ასე რომ ბედნიერი დღე და წარმატებები ყველას.